უი, მე შენ მოგიყევი, რომ დედამიწიდან ძალიან, ძალიან შორს არსებობს ერთი პლანეტა, სახელად კენდიტოპია. კენდიტოპია სულ ტკბილეულისგან შესდგება. იქ სახლები ვაფლის კედლებითაა აშენებული და სახურავებს ტკბილი ნუშის კრემი უსვიათ. ფანჯრები შუშის ნაცვლად გამჭვირვალე შაქრისგანაა. მინდორში კი ყველგან ლოლიპოპები იზრდება. ჰაერში იქ ტკბილი კარამელის და კამფეტის სუნი დგას. კენდიტოპიაზე არავინ არ მუშაობს და არც სკოლაში არ დადის. იქ ყველა მთელი დღე ერთობა და მხიარულობს. და აი ზუსტად ამ პლანეტაზე ცხოვრობს ბლოფსი. რა შვები, გამოდი. ერთად ვითამაშოთ. დაკავებული ხარ? რით ხარ დაკავებული? რამდენი ხანია ვანაობ ადამიანო, რით ვერ მოვრჩი? ჩემსავით თვეში ერთხელ ხომ არ იბანავებ? კალი ახლა ნუ აზიადებ, სულ ეგრეც არ არის. მიდი ახლა მორჩი მალე და გამოდი ვითამაშოთ. მე თქვენ ერთ საიდუმლოებას გადანდობთ, ოღონდ ბლოფსის არ მოუყვეთ. მას ერთი ჯადოსნური ტელესკოპი აქვს, რომლიცაც სხვა პლანეტებს უყურებს..